ბანკის ჯგუფის მიერ სომხეთის წამყვანი ბანკის ამერია ბანკის შესყიდვასთან დაკავშირებით ბრიტანული გამოცემა The Times-ი სტატიას აქვეყნებს, რომელშიც ავტორი განიხილავს, რომ საბანკო ტრანზაქციის შემდეგ საქართველოს საერთაშორისო ინვესტორებისათვის მიმზიდველ ქვეყნად იქცა. საქართველოს ბანკის ჯგუფი ყურადღების ცენტრში მას შემდეგ მოექცა, რაც სომხეთის ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკის შესყიდვაზე განაცხადა. საქართველოს ბანკის ჯგუფმა ამერია ბანკი 303 მილიონ 600 000 ამერიკულ დოლარად შეიცვალა. საქართველოს ბანკის ჯგუფმა BOGG ლონდონის საფონდო ბირჟაზე წარმოდგენილი დალისტული აცხადებს, რომ გარიგება შემოსავლების მყისიერ ზრდას გამოიწვევს ამერია ბანკის მეშვეობით სომხეთში რეგიონის ერთ-ერთ სწრაფად მზარდ ქვეყანაში შესვლის შესაძლებლობა გვეძლევა. ეს არის ამონარიდი მელ კარვილის, საქართველოს ბანკის ჯგუფის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარის განცხადებიდან, რომელიც ასევე The Times-ში ქვეყნდება. ასევე numbers ბოდიშის ინვესტიციო ბანკის ერთ-ერთი ანალიტიკოსის ვარაუდით, ამერია ბანკის შესყიდვა BOGG-ის მოგებას 20%-ით ზრდის. ამასაც The Times-ი წერს და მისი თქმით ის სომხური ბანკების კონსოლიდაციას სამომავლო პოტენციალსაც ხედავს. აი ესეთი მინიშნებაც დადო გუშინდილიდან The Times-მა. კავკასიურ ბანკებს შორის შეთანხმება ლონდონში დადებითად მიიღეს. Pas შემდეგ რაც საფონდო ბირჟაზე საქართველოს ბანკის აქციების ღირებულება გასული კვირის მონაცემებით 6.6%-ით გაიზარდა და რეკორდულ უკვე 42 გირვანქასტერლინგს აჭარბებს 25 მიასედით, ამასაც წერს The Times-ი. Ეს ისეთი გარიგება არის, რომ კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ BGG PLC, სომხეთის წამყვანი უნივერსალური ბანკის, ამერია ბანკის აქციების 100%-ის შესყიდვის შესახებ უკვე განაცხადა. ტრანზაქციის მოცულობა, როგორც გითხარით, 303 მილიონ 600 000 ამერიკული დოლარი არის. და BMG-ს საქმიან დილას სტუდიას უკვე არჩილ გაჩეჩილაძე, საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი შემოუერთდა და მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს რეგიონის უმსხვილეს გარიგებაზე საბანკო სექტორში. დილამშვიდობისა. Დილამშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევის. დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, არჩილ მადლობა. Როგორ დაიწყო ეს ისტორია? როდის დაიწყო ეს ისტორია? როდის მონიშნა ჯგუფმა სომხეთი და შემდგომ ალბათ უკვე ამერია ბანკი, როგორც მისთვის საინტერესო ველი განვითარებისთვის? Ჩვენ რამოდენიმე წლის განმავლობაში ვეძებთ საინტერესო ქვეყნებს, სადაც არის საშუალება, რომ შევთავაზოთ ჩვენი სერვისები, გავაფართოვოთ ჩვენი საქმიანობა. Და დაწყებული აღმოსავლეთ ევროპის თითქმის ყველა ქვეყანაში გახდით წინა წელს და მათ შორის მოკლედ რეგიონის ყველა ქვეყანაში. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ მსხვილ ბანკებს აქვს საკუთარი რაღაც უპირატესობა, მასშტაბის უპირატესობა, ისევე როგორც ყველა საცალო ქსელურ ბიზნესში. Და აქედან გამომდინარე სომხეთის კონკრეტულად ეს ტრანზაქცია აღმოჩნდა, რომ იყო შესაძლებელი. Შარშან ზაფხულში დაიწყო ამაზე დისკუსია, ადრე ზაფხულში, ივნისში დაახლოებით, და ზაფხულის ბოლოსთვის უკვე მოლაპარაკებული ვიყავით, თუმცა მოწინავე დიდი ბანკის ყიდვა არ არის მარტივი პროცესი, ვინაიდან ეს 3.5 მილიარდი დოლარის აქტივია, საიდანაც კაპიტალი 500 მილიონია, მაგრამ აქტივი ბევრია. ამიტომ ამის შესწავლა უნდა განხორციელდეს, დიუ დილიჯენსი ეგრეთ წოდებული, სადაც ჩართულები იყვნენ ჩვენი მთავარი მრჩეველი JP Morgan-ი იყო, Baker McKenzie, როგორც იურისტი, Ernst & Young, PwC და სხვანი იყვნენ ჩართულები due diligence პროცესში, რომელიც საკმაოდ დეტალურად განხორციელდა თვითონაც, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდი, როგორც ტექნოლოგიური კუთხის პორტფელის, და დიდი ხანი დაჭირდა. Ასე რომ ორშაბათს დილით გამოაცხადეთ ხელმოწერა, საინტერესო პროცესი იყო კვირა საღამოს ყველანაირი დასტურების აკრება, როგორც ჩვენ კვირა საღამოს, როგორც სამოთვალყურო საბჭოს მხრიდან ერთის მხრივ ჩვენთან, რომ ხელი მოგვეწერა. ასევე მეორე მხარეს ყველა გამყიდველი მხარისგან და გამყიდველის მხარეს ასევე იყო EBRD, ADB, იყო მსხვილი ინვესტორი ამერიკიდან, მილიარდერი სომეხი ადამიანია, რომელს 8% ჰქონდა, და ეს ყველა სამის წარმომადგენელი ერთიანად იყო შეკრებილი ამ კვირა დღეს და ორშაბათ დილით გამოაცხადეთ, რა თქმა უნდა, ბირჟაზე. ძალიან კარგად მიიღო ბირჟა ჩვენმა ინვესტორებმა, ვინაიდან ყველას ესმის რა ხელ პლუსია, როცა მოწინავე ბანკს ყიდულობდა, კიდევ უფრო მეტი ტექნოლოგიები შეგიძლია რომ გადასცე და გააძლიერო რომ მათი სერვისები. ამ ყოველ პარალელურად მაინტერესებს, რატომ სომხეთი?
და რატომ ამერია ბანკი და შესაბამისად აქედან გამომდინარე რა სელოდება უკვე ჯგუფი აი ამ ტრანზაქციასთან დაკავშირებით. პრინციპში ეს კითხვა შენთანაც შემიძლია, რატომ BMG სამხრეთში? ხო რაღაცა ორი კვირი დავასწარეთ საქართველოს ბანკს. ჩავთვალოთ. იქავართ ერთ ჩვენ ჩავთვალეთ რომ ეს ნიშანი იყო. ნიშანი იყო და ერთად წავედი. ადლობა. რვათვე ამას უყურებდი და ველოდებ. Სომხეთი ეკონომიკის სტრუქტურით ძალიან გავს საქართველოს ერთ მოსახლეზე ეკონომიკური დოლარის კუთხით ძალიან მშვიდა პროდუქტი ერთ ეგივე გვაქვს დაახლოებით 8000 დოლარი არის 20% ნაკლები არის როგორც მოსახლეობა შესაბამისად ეკონომიკური სომა თუმცა ძალიან ბევრად გაკეთება შეიძლება საბანკო მომსახურების კუთხით თვითონ სომხეთში ამერიაბანკი ნამდვილად ითვლება და აღქმული არის როგორც საუკეთესო ბანკი ეს არის საუკეთესო ბრენდი ადგილზე კითხვაზეც იყო იმასთან დაკავშირებით შეცვლით თუ არა სახელს და ასე შემდეგ და ნამდვილად არ შეიძლება ასეთი სახელის ხელისხლება ვინაიდან სომხეთში ითვლება ეს რო არის მოწინავე ხარისხთან ასოცირებული ბანკია და სანდოობასთან შესაბამისად მიგვაჩნია რომ ეს არის ფაქტიურად გაფართოება მეზობელ ქვეყანაში ძალიან მსგავს ტიპის სტრუქტურულად ეკონომიკაში ამიტომ გონია რომ და ბოლო 10 წლის განმავლობაში დაახლოებით ზდა დაახლოებით იმდენივე აქვს რამდენიმე ჩვენ რაც რეგიონში ითვლება რომ მაღალი ზდა არის და მომავალშიც მსოფლიო ბანკი და სავალუტო ფონდი როგორც ჩვენთან ელოდება 4.5% ზდას საშუალო ვადაში ასევე სომხეთში ელოდებიან 4.5% საშუალო ზდას არსებობს გეოპოლიტიკური გამოწვევები თუმცა ამის იქით ეკონომიკა ძალიან საინტერესო. გეოპოლიტიკური გამოწვევები იქით იყოს, თუმცა დასავლური პრესა, შეიძლება კონკრეტულად The Times-ში ეს არ იყო ზედმეტად აქცენტირებული, მაგრამ სხვა მედია პირდაპირ კონოტაციას აკეთებს, როგორც უმსხვილეს დასავლურ ინვესტიციაზე სომხეთში. ამის დასტურად მოაქვს საქართველოს ბანკის ჯგუფის აქციონერთა მსხვილესი აქციონერების სტრუქტურა წარმოდგენილი ვანგარდით, ბლეკროკით და სხვებით. არჩილ, ამ თემაზეც მნიშვნელოვანია თქვენი კომენტარი, იმიტომ რომ არ ყოფილა და რა კომენტირებას გაუკეთებდი ეს ჰედლაინს წარმოიდგინე, უმსხვილესი დასავლური ინვესტიცია სომხეთში. ასეც არის, ვინაიდან ჩვენ ჰოლდინგური კომპანია, რომელიც ლონდონში არის დალისტული, ეს გასაგებია, რომ საქართველოდან წამოწებული და წინ წაწეული და დასავლეთზე გადასული კომპანია, მაგრამ ჩვენი დამფუძნებლები და მესაკუთრეები რეალურად არიან დიდი დასავლური ფონდები. Fidelity, BlackRock, როგორც ჩამოთვალე JP Morgan Asset Management და ასე შემდეგ. ამ კომპანიებს ჩვენთან ეკუთვნის 0-დან 5%-ამდე, ასე ვთქვათ, ესეთი რაღაც საკონტროლო პაკეტი არავის არ აქვს, მაგრამ ეს არის რეალურად ეს ინსტიტუციონალურად მართული ბიზნესი. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს არის დასავლური ინვესტიცია სომხეთში. სომხეთმა ბოლო წლების განმავლობაში ძალიან, ასე ვთქვათ, ფართოდ გააღო კარი დასავლური ინვესტიციებთან მიმართებაში და ეს არის ყველაზე მსხვილი ინვესტიცია 300 მილიონზე მეტი, როგორც თქვენ გამოაცხადეთ, ერთდროულად კაპიტალში, იმიტომ რომ შეიძლება, ასე ვთქვათ, 300 მილიონი ვაცემ ჩადოს, მაგრამ აქედან 100 იყოს კაპიტალი და 200 ნასესხები, ეს არის კაპიტალი, დანარჩენი ნასესხები რამდენიც კი არის, კი ვთქვით, რომ 3.5 მილიარდიანი აქტივია. სომხეთის ისტორიაში მთლიანობაში ეს ამხელა ინვესტიცია ერთჯერადად კაპიტალი რო ეკვიტიში 300 მილიონ დოლარი ეს რაც არ ყოფილა და მე ვულოცავ სომხეთს ვინაიდან სომხეთისთვის ეს ასევე არის დასავლურ ინვესტორებთან მეტი შესაძლებლობა რომ დაინტერესონ საკუთარი ეკონომიკით ისეთი დიდი ორგანიზაციები რომელიც ჩამოთვალე ჩვენი აქციონერები ვინაიდან მათთვის საქართველოს ბანკის ჯგუფის გავლით სომხეთი ხდება ერთ-ერთი კონტრიბუტორი მთლიან ამ ჯგუფში ჩვენი ბიზნესის და აქედან გამომდინარე მათი ინტერესიც უფრო გაიზარდა ვინაიდან საჯარო კომპანია სომხეთში არ არსებობს ჯერჯერობით და ახლა უკვე არსებობს უკვე აი ამ სახით რომელიც არის საქართველოს ბანკის ჯგუფი. საქართველოს ბანკი იქნება ასე ჯგუფი იქნება 100% დასყიდობა, ანუ იქ IBRD-ის თანამონაწილეობა რამე ამ ეტაპზე არის აქციონერთა სტრუქტურა 10%-ით რჩება IBRD 10%-ით რჩება IBRD 90%-ით ჩვენ გვაქვს 10%-ში რჩება IBRD 3 წლის მერე წინასწარ გვაქვს მოლაპარაკებული პირობები როგორ გავლენისენი მაგრამ ფაქტიურად ეს სრული კონტროლი გასაგებია ცოტა კარგი გადავიდეთ თემებზე როცა სამყონის
bankis da ert sistemuri bankis aghmasrulebeli direktoria sakartveloshi 23-s gadavkhedot kidev ertkhel da 24-s gamoqvebze tsvisaubrot rogori iqo 23 sakartvelos bankistvis rogori ameria banki shesqidvis mere ro kitkho bankis aghmasrulebeli 23-shi daitsqo protsesi da atkomand მაგრამ აი ჩავაჯამო შედეგები არ ჩა. რა თქმა უნდა, საქართველო არის თა ჩვენთვის მთავარი ბაზარი და არა მარტო მხოლოდ ეს, ამიტომ ჩვენ ასე ვთქვათ საქართველოს ბანკი ვართ და შესაბამისად საქართველო არის მნიშვნელოვანი და ამ კუთხით როგორ უყურებთ. ესე იგი პირველი რაც საინტერესო არის, რომ აქტივობა სამბანკო კუთხით იყო მეტი ვიდრე მოველოდით. Activების ზრდა, სესხების ზრდა დაახლოებით 20% იყო, როგორც მოიხსენებათ სექტორის, დაახლოებით ასევე გავიზარდეთ ჩვენ. Კონკურენცია არის გაზრდილი, ბევრ კუთხით, როგორც დეპოზიტებში, ისე სესხებში, რაც მოხმარებლისთვის კარგია და შესაბამისად ეს კონკურენცია მეტ აქტივობას იწვევს. 24-ში გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, რომ ზრდის შენარჩუნებისთვის მოხდეს ინვესტიციების დახალისება. Რატო? ვინაიდან 22-ში და 23-ში რეგიონალური პრობლემებიდან გამომდინარე ძალიან ბევრი ადამიანი ეძებდა სახლს, ასე ვთქვათ, სად უნდა ბაზირება, სად უნდა გააკეთებინა, ყავდა ბევრი იმიგრანტი, რომელმაც თავისი თანხა შემოსავალი მოყვა ამას, ბევრმა ადამიანმა გააქირავა სახლები, მშენებლობა წამოვიდა და ასე შემდეგ. Ამასთან ერთად ეს ტალღა გადავლილია და შესაბამისად იმისთვის, რომ ეკონომიკის და შემინარჩუნოთ აუცილებელი ამ დონეზე თან ეს ხომ გაზრდილი დონეა უკვე, მნიშვნელოვანი არის ინვესტიციები. ინვესტიციები ინფრასტრუქტურულ პროექტებში, პორტებში, სატრანსპორტოში, საუნივერსიტეტო ინფრასტრუქტურაში, ვინაიდან სამედიცინო საუნივერსიტეტო საქმიანობა ძალიან მნიშვნელოვანი გახდა. Ამ კუთხით, როგორც სახელმწიფოს როლია დიდი ინფრასტრუქტურულ ნაწილში, ძალიან დიდი პროექტები ხორციელდება და ეს გასაგრძელებელი აუცილებლად. Ასევე კერძო ინვესტიციების ახალისების კუთხით, სადაც ძალიან კარგი ტენდენციებია, თუმცა ამ კუთხით რაც მეტი გაკეთდება და უფრო მეტი უნდა გაკეთდეს 24-ში, ვიდრე წინა წლებში იყო, იმისთვის რომ ეს ინერცია დადებითი შენარჩუნდეს. Კარგი, აქვე მინდა კითხო მონეტარულ პოლიტიკასთან და საბანკო პროდუქტების ღირებულებასთან დაკავშირებით, მოლოდინები, ჩვენ ვაკვირდებით ეროვნული ბანკის მოქმედებას, ნახეთ რამდენიმე შეხვედრა, ძირითადად განათლების პროექტებიდან გამომდინარე, სხვა შეხვედრებსაც თქვენ ესწრებით, მაგრამ განათლების თემას რამაგარია რო არ ეშვებით, ამაზე ცოტა მოგვიანებით, თუ შეიძლება მონეტარული ნაწილი რო გავიაროთ ერთხელ. Მონეტარულ ნაწილში, როგორც მოიხსენებათ, მაღალი იყო ინფლაცია შარშან, ინფლაცია დღეს არის დაბალ დონეზე, რამაც საშუალება მიცა ეროვნულ ბანკს, რომ დაეწია რეფინანსირების განაკვეთი, რასაც მივესალმებით, ძალიან კარგია ეს ყველა მსესხებისთვის, ლარში აქ სესხი მცურე განაკვეთთან მიმართებაში, ეს რა თქმა უნდა არის შეღავათი და კარგია, ეს მეტ აქტიურობას იწვევს მე მთლიანად ეკონომიკაში. ამასთან ერთად ეროვნული ბანკი ალბათ აკვირდება, რომ ეს თუ შენარჩუნდა ეს ინფლაციის დონე, მაშინ ალბათ მეტად დაიკლებს კიდევ, თუმცა რაღაც გამოწვევები და რისკები არსებობს, განსაკუთრებით წითელ ზღვაში, ვინაიდან ხდება ტრანსპორტირებასთან დაკავშირებით პრობლემები, ვინაიდან არის, არ არის გამორიცხული, რომ მთელ ევროპაში ამან გამოიწვიოს ინფლაციის ტალღა, ვინაიდან იმის მაგივრად, რომ სიტყვაზე აღმოსავლეთიდან, ჩინეთიდან გემები წითელი ზღვის გავლით მივიდნენ ევროპაში და ჩვენთანაც, მათ შორის უწევთ აფრიკის გარშემო წრის დარტყმა, რაც არამარტო ძვირია, არამედ მეტ დროს მოითხოვს და ეს ყველაფერი ითარგმნება უფრო მაღალ ფასებში. მე იმეც ვიტოვებ, რომ ეს რაღაცნაირად მოგვარდება და არ იქნება ეს საჭირო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რისკი რისკად რჩება. Თუ ინფლაცია დიდი იქნება, მაშინ გაიაფება ვერ იქნება, ვინაიდან ინფლაციის მნიშვნელობა არ შეიძლება, მაგრამ თუ ინფლაცია შენარჩუნდა დაბალ დონეზე, მაშინ კიდევ უფრო გაიაფებას ველოდებით. Კარგი, და ბოლოს, ოღონდ ამ თემაზე, ახლა ბოლოს ასაც ვილაპარაკებთ, კიდე ცალკე თხოვნა მაქვს, რომ შევიკრიბოთ. CSR მიმართულებები, მაგრამ CSR მიმართულებებს შორის უმთავრესი განათლების თემა, გეგმები 2024-ში, რომელიც ნაწილობრივ ერთ-ორ პრეზენტაციაზე უკვე ბრძანე, მაგრამ რა არის აქ გადაწყვეტილი, როგორც წეღან აღნიშნე, რამდენჯერმე მოგკარი თვალით, როგორც მარეგულირებელთან, ასევე დამოუკიდებელ შეხვედრებზე განათლების პროექტების მიმართულებით და ასევე თქვენ პროსპექტუში პირდაპირ არის ნათქვამი, რომ ცენტრების გახსნაც გაგრძელდება და ბევრი სხვადასხვა აქტივობები. კი, ძალიან
Are ერთი პროექტი გვაქვს განათლების მიმართულებით, როგორც თქვენ უკვე იცით, ანუ არსებობს სასტიპენდიო პროგრამები, რომელსაც ვაფართოვებთ, არის უცხოეთში ქართველი სტუდენტების გაშვების პროგრამები, რომელსაც ვახორციელებთ ამერიკის მთავრობასთან ერთად ფულბრაიტი, რომელიც უკვე რამდენი წელია სკრძელდება. Ასევე არის ჩიმნინგის სტიპენდია, რომელსაც ბრიტანეთის მთავრობასთან ერთად ვაფინანსებთ, ანუ ბრიტანეთის მთავრობაც აფინანსებს ჩიმნინგს და ჩვენც ვამატებთ მე ერთ სტუდენტს, ფულბრაიტის შემთხვევაში ორ სტუდენტს. Ასევე არის Miami Ed School, რომელიც არის მარკეტინგში მოწინავე სკოლა მსოფლიოში და აქაც ყოველ წელს ერთ სტუდენტს უშვებთ ქართველს. Და ამის გარდა დავიწყეთ მოწინავე უნივერსიტეტებთან პარტნიორობა საქართველოში და უკვე 120 სტიპენდია იქნება ქართული სტუდენტებისთვის, რომ ისწავლონ ქართულ უნივერსიტეტებში. Ამის გარდა ვაგრძელებთ იდეათეკების გახსნას, უკვე 22 იდეათეკა არის გახსნილი საქართველოს რეგიონებში. Ძალიან ძვირფასი და ემოციური პროექტი არის ჩემთვის, იმიტომ რომ თითოეულ შემთხვევაში, როცა ხსნით ამ ცენტრს, რაღაცა სითბოთი ივსება გული, ვინაიდან ხედავ გახარებულ ბავშვების სახეებს, რომლებიც მე მოგვიანებით ჩავედით იქ, რომ ჩაწერა განხორციელებულიყო, რაღაც ჩვენი ვებსაიტისთვის. Და თითქმის ყველა შემთხვევაში აღმოჩნდება ხოლმე, რომ იმ სოფელში ყველა საყვარელი ადგილი ბავშვებისთვის ის არის. Და სკოლა დამთავრდება, მერეც ყველა იქ იკრიბება და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ძალიან და ბიბლიოთეკა და იდეათეკა რო ხდება საყვარელი ადგილი ბავშვებისთვის რეგიონებში, ეს რა თქმა უნდა სასხარულო არის. ეს გაგრძელდება. რაც უფრო ყოჩაღად ვიქნებით ჩვენ, მით უფრო მეტს გავაკეთებთ ასეთ საქმეებს. ამიტომ ჯერჯერობით ჯანზე ვართ და შესაბამისად ეს ნიშნავს, რომ მეტი და მეტი იდეათეკა გაკეთდება და მეტი სტიპენდია გაკეთდება. ეს პირდაპირ თარგმნით ამას. ასე რომ ამ კუთხით ეს საქართველოს ბანკზე ნაკლებ ჯანზე ყოფნას არავის არ გისურვებთ, ამაზე უკეთესად ვერ დავასრულებ დღევანდელ გადაცემას. არჩილ გაჩილაძეს მადლობა, საქართველოს ბანკის გენერალურ დირექტორს მობრძანებისთვის.